რა უნდა ეს პრობლემა უკვე უდგათ ასიმილაციის და გაქრობის. საქველმოქმედო აქცია თბილისის შვილ ბავშთა სახლში დღეს ეკონომიკური და მდგრადი განვითარების მინისტრმა ვერა კობალიამ და ბელგიაში მცხოვრებმა ქართულმა ბიზნესმენმა გულიბანაგაძემ ბავშვებს დასაცმელი საჩუქრები და ტკბილეული მიუტანეს. საქველმოქმედო აქციის ფარგლებში დღეს ბავშვებმა სტუმრებისათვის კონცერტიც მოაწყვეს. შვილ ბავშთა სახლში სულ 6-მდე ასაკის 135-მდე ბავშვი იღებს განათლებას. ეს არის მთლიანად საჩვენი მთლიანად საქართველოს საქმე. ანუ ჩვენ ხშირად ვიგვიძებით დილით და საღამოს ვიძინებთ ჩვენი პერსონალური პრობლემები და სხვადასხვა საქმე გვაქვს, ბიზნესი, სამსახური, მაგრამ ეს ყველაფერი უკანა პლანზე დგება, როცა ხვდები აქ ბავშვთა სახლში და რამდენი არის ასეთი მთლიანად საქართველოში. ამიტომ აუცილებლად უნდა გამოვიყოთ 15 არის თუ 20 წუთი დღეში და ამაზე ვიფიქროთ, როგორ შეგვიძლია ამ ბავშვებს დავეხმაროთ. მე თვითონ ერთ დროს ვიყავი პატარა ბავშვებით. Როგორც წოდებული ამ ქვეყანაში თვითონ აფხაზეთზე მაღალ წარმოშობით და დიდი გულისტრებელი მქონდა ყოველთვის იმ ბავშვებისადმი, ვინც არიან მარტო ოჯახის გარეშე დარჩენილები. გადავწყვიტე ერთადერთი, იმიტომ რომ უბრალოდ გული მაქვს მეტი არაფრის გამო. ჩემი პირადი ინიციატივა იყო და ჩამოვიტანე თვითონ ჩემი ბელგიელები, ახლობლები, ვინც გაიგო რომ მე გადავწყვიტე დავეხმარო ბავშვებს, ისინი დამეხმარნენ. სტუმრობა ეს ხარდაჭერის ნიშანია კონკრეტულად და ბავშვები ძალიან გახალისდნენ იმ საჩუქრებით და ტანსაცმელ ტკბილეულით, რაც მან გადასცა ოშალო თავისი ხელით.